მეგობრებო. დღეს უნდა ვითამაშოთ Dream Liga და რავი, განახებთ ყველაფერს ჩემ გუნდს და რა ვიცი, აბა თურმე ვთამაშობ აბა. კარგი, არა უშავს. ხო, რეკლამა არის, ამიტომ დავბრუნდით. კარგი, ეს ხელი ვითამაშოთ მაშინ. მადრიდი პორტუა რეალმა დაუქამბექა. ხო, მეგობრებო, ცოტა გაცივებული ვარ და ალბათ მეტყობა და რა ვიცი რატომ ამოაგდო. გამაგებინეთ. გავიგეთ იგებ. რეალი იგებს, გასაგებია. მეგობრებო, ძალიან ცოტა ფულსაც ვიშოვით. ოღონდ ეს ხელი უნდა მოვიგოთ. და ცოტა მოვიწყდა ხო. ცოლით მაქვს გოლი გასატანი. და მინდა რომ მე იგი ასე გავიტანო და არა მხოლოდ კუთხურიდან. დავალება მაქვს და აი ცოტა ფულს ვიშოვით. კიდევ დავალება მაქვს ამ მკვდარით მოიგო და ამ მკვდარით ადგილზეა. ახლა შემოვიყვანე, ანუ ახლა არა, ანუ შემოვიყვანე აი 0 0 0 0 0 წუთზე. და კიდევ დავალება გვაქვს, რომელიც ძალიან ბევრ კოინს მოგვცემს. ეს არის დან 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 კლინ შიტი და რამდენი კლინ შიტი? ერთი არა. 11 კლინ შიტი გვჭირდება. ანუ ახლა ზუსტად რამდენი პროცენტი მაქვს, პროცენტები ეწერა. ანუ გავიგებთ. ამ ხელის დამთავრების შემდეგ. გადარებიო და აბა წავიდა. წაიღებ. რა კარგად ვმატოობდი. ჰოპაც. რამხელა მცველი. რამხელა არ წარმოიდგინე და ასე რომ მატოობს. მცველი რომ ასე მატოობს. ერთი ტიპი ორმეტრიანია. რამხელა არის და ამ დროს ფედოქის ფეხბურთელები რომ და იქ ტრენტმა კიდევ გაიტანა, რავი, ტრენტი ფორმაშია. არა, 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 გთხოვ, არა. ბიჭო, კუთხური კი მინდა, რა მიდი, მიდი ადარა. აუ, შე გავგიჟდი, ნატანი მიდი. ნატანი უფრო დაბალი არის, უფრო ახალგაზრდა და ჩემი აზრით უფრო ბევრი გოლის გამოტანი და აი რატო გაჩერდა, გაიტანა და ვერ გაიტანა რა. გაჩერდა. კარგია, იმან არ უნდა გაჩერებულიყო რა. 228 კოინი გვაქვს. აი ჩვენი გუნდი. ჰენდერსონი, ადარაბიოიო, ნატანი, ემილიანო ბუენდია, დონარუმა. ეზე, ბარელა, კამავინგა, ნიკო უილიამსი, გრიზმანი და ისა და არ ჩამithვალა. მე სასტარტოდან უნდა დავაწყებინო, ანუ. კარგი. კარგი. დივიზიონ მესამე არის. და უნდა მოვიგოთ. წავიდა აქ. ეგრევე, ეგრევე. მოიგო ერთბრძოლა, კარგია. მოიგე. სულ დამოვიწყდა რომ ნატანი ვაპირებ უკვე გოლის გატანას. მიდი. ასკდარ ბოლომდე. უფ, ეს არაა ჯარიმა, გამეორე. ყვითელი. გამეორე ძმაო. კარგია. ნატანი გვჭირდება. რაც მოდი, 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 მოდი. კარგად. ოპას ნატანი, კარგია. სულ ნახევარმცველია. ჩავთვალოთ სტრაიკერია. ჩავთვალოთ მაგარად მატაობს. ჩავთვალოთ მცველი არ არის, ჩავთვალოთ რა ქვია, ნახევარმშემტევია. ჩავთვალოთ სტრაიკერია. ჩავთვალოთ მაგარი მომენტების გამფუჭებელი არის. ბოლოს ეს გამოვიდა. ჩავთვალოთ ყველაფერი, ჩავთვალოთ. კაი, მოდი ერთი მაინც გავქვითოთ. შემდეგ აი ეს კუთხურია. ცველზე რა. ცველია. დარტყა დაიფლკა. ცველია. ვაიმე! ნუ იქ ხო არ წერია ცენტრალური მცველითო. ხო დამოდით აქ ბიჭო. არა, მაგრამ ნუ და მაინდა-მაინც ცენტრალურითა. გაისო ადარაბიო იო. ისევ ადარაბიო იო, იმიტომ რომ ყველას გაიტანს. არა, ნატანი, ნატანი, ნატანის აქვს წუნთი და ნატანი ამიტომ ძალიან კარგი კონტრიერში. მიდი. წავიდა ახლა ადარა. ადარაბიო იო. რა კარგია. რა კარგია მადლობა სიმშვიდე და კატაობა. ე რა კარგია ვერ მე რა კარგია მადლობა სიმშვიდე და კატაობა. და გოლი არა არა. იმდენი დარტყმა გოლს უნდა ვნახო. ექვსი დარტყმა ნულზე. დარტყმები 6-0-ზე და გოლი ვერ გავიტანეთ. რადგან რეკლამა დაბრუნდით. წავიდა ეს არის ბარელა. საპასი ა ჯერიმანა იყოს. ექნება და გოლი არ გადახვიდე. არ გადახვიდე. წითელი არა. წითელი არ აქვთ ხო? წითელი არ. ყვითელიო გადავრჩი. აყურე, ოპაც! ო, არა, კარგად ვატყუებთ, კარგად, ეს კარგია, კარგია, ეს ძალიან კარგია. ეძოგის ჩავთვალოთ, რა ქვია, ფლანგია. არა! კი, მინდა და რა, ნატანს უფრო კარგად გამოვასწრის მეგობრებო. აუ, ახლა დაიწყო, არ გავუყვან, არ გავუყვან, არ მაინტერესებს, არ გავუყვან. ხო გოლი მინდა. ნატანი კი არა, მაგრამ მოდი აქ. უნდა გავუყვანო. ნატანს გავუყვან, მაგრამ ადარა სადაა? ადარა ბიოიო. ოი! რა მეორე იქიდან კარში დავარყიფ, და ზუსტი 7 დარტყმა მაქვს უკვე. ბარელა წავიდა ადარაბიო. ეხლა უყურე ვქნათ. მოატყუა, გაიგო. წაიღო. ბიჭო, სისწრაფე არა აქვს რა. და ვაიმე რა ცოტა. მოიგე. მოიგე? მოიგე. მაშინ წაიღე. მიდი. სივრცე არის, სივრცე არის აქეთ. კარგია, სივრცე არის. აი, აი, აი. ახლა ოი! ორი ჯარიმო, ორივე ზუსტი და 8 ხო უკვე 8 9 9 ნულზე. 9 დარტყმა გვაქვს. ნული გოლი. და როგორ არ შეიძლება ერთი გავიტანოთ, მიდით რა ბიჭებო. მომცველებო. მიდი, ეს ძალიან კარგია. ფუშინ. არა, არა, არ ჩამხვდე. არა, არა. არა, მიდი. მას გააკეთე? არა. არა. მიიღე. არ გავუყვანო კაცს. მიდი, მიდი, მიდი. მოდი. ადარა, ადარა. დააბარა, ადარა, დააბარა, ადარა, დააბარა, აბარა, მეგობრებო, აბარა. 90 წუთი ბიჭო. მაშინ 90. გრიზმანის ასისტი და ადარაბიოიოს გოლი. კიდევ ერთი გამარჯვება და კიდევ ერთი კლინშიტი. კლინშიტები გვჭირდება და რა თქმა უნდა ახლა რაც ხდება ისიც გვჭირდება. აბა რა ადარაბიოიო თან იმედი ხომ ოპაც სამიანიეთ. კლინშიტი? აუ, ის სამი მატჩი მოიგო რაღაც. საიდან იქ და ქლინ შიტი არის აქ. ამასაც ავიღე მერე, მაგრამ ქლინ შიტი ძალიან მინდა. მეკარის ქლინ შიტი, ანუ 36%, ეს 92, ეს 150, ეს 155, რაც ძალიან კარგია. აქედან რემით ლაივ უნდა შევხედო, აბა. არა, ლეჯენდარის გავუტანე ეს არ მინდა. მოაქვს 20 პირველი რაუნდი შეგვაქვს. ვნახოთ ყველაფერი. ვაუ, 18 არ მაქვს 21 სიამოვნებით. არა ხო. და თან ყველაფერს ესე მეტი. ვიცი უნდა გავიტანო? ჩარლზი. სტრაიკერია თუ რა პოზიციაზეა? პოზიცია. და გოლი მინდა. ამით მინდა გოლი. ამით იცას გოლი? სკორე გოლი რაღაც ჩარლი. და სიბიოზმა მცველია. ტიპი მცველია და გოლი უნდა გავიტანო აქ. ორი წამი. ვინმე კაი. უნდა რო გუნდია ეს რა არის? ამით როგორ უნდა მოგვოს მბაპე იქ და ამაზე უნდა იყოს გოლების გაშვებაზე. 33 მეც თუ მინდა. აზრი არა, ერთი ბურთი ერთლობაში მოვუგო. ეგ ძლიო და 3-0 უნდა ამოღაჭო. 3-0. უფ. ბარსა რეალი ყოფილიყო მაინც და რეალი აგებდეს. მე უნდა ამომეკაჩა. ძალიან მარტივი იქნებოდა. წავართვი ბოლომდე. ეს უყურე. ლესტერთან აზრი არა აქვს, აჰა. ლამის გამიტანე. წითელი, აბა რა, აბა რა. ეხლა უკვე თუ მე რა მაგარი რაღაცა ვიცი. ასე, ასე, ასე. მორჩა. 40 მინდა და არ მოქვს. Your chance to build the best team on the planet. პლანეტის ყველაზე მაგარი გუნდი არ მგონია ეგ ვხდი. აქ სამი მოგვემატება და მე სამი არ მოგვემატება 6, ანუ გვექნება 21, ანუ აქ ამას უკვე ვეღარ ვაკეთებ, 6 40 50 მაგრამ ეს ძალიან ძნელია. არ უნდა ვცადო რა, უნდა ვცადო ბოლომდე. ლვბ ყავს, რა შეიძლება 68-იანი შემოვიდა, კარგი. 79-იანი CF-ია. ამას შემდეგ დავაყენებ ამას აქ. და ბოლომდე ვიბრძვით. მოდი, წარვთვი, კარგია. ეს მომიწვნა. ესეც კარგია, მალებას. ასე გვჭირდება. კარგია. მოდის, გამოვა. დრო ცოტა არა, მიდი ჩარლზ. მიდი ჩარლზ. ჩარლზი, ჩარლზი. რა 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 რა. დაკა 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 დაკა. აუგდ ხო არა კარგია. არა. ეს არ გვაწყობს. აუ არა არა. არ აქვთ, ხო არ აქვთ, ხო არ აქვთ, ხო არა. ის რომ გაიტანა ბიჭო. ამას ჩაწოდება და ეს რომ კარში წასულიყო მაინც არ გავიდოდა, რადგან მეკარე იღებდა, მაგრამ ანუ ხო ხვდებით, ხო ხვდებით, ცოტა მაღალი დაიგეთი. ფანტასტიკური გოლი. ჩარლზი მიდი, მიდი, ამან სტეფენია თუ ვიღაც ჯანდაბა, ამანაც უნდა გაიტანოს. ძველი! ვაიმე! ვაიმე! ეგრე ბურთის წართმოვაზე ვართ. წართვი არა. ნაუ, კარგი რა. კარგია. მალე ფუ შენი არა აზრი არ აქვს. წავალ იქ. კარგია ბი. ბი. ბი მომარყე რიკარდო, რიკარდო აქეთ. კარგია. სკიპი, კარგია. კარგია, კარგია, კარგია. ეს პასიც კარგია. ბიჭო, არა, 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 ნო, ნო, ნო. წართვ ლარინ, ამართვ ლარინ, ჩარლზ მოვიგე. წავაკეთე. აზრი არა აქვს, მაგრამ აქვს აზრი. წავიდე ახლა ყველაფერს ვაკეთებ. მოდი 64-იანი ცული, ასე კარგი იქნება, იმიტომ რომ ამას გამოვყვან მაშინ. ამას იქ ამაში და ამას აქ შემოვუყვან. კარგი იყოს ასე რა უშავს. და აქ ტანაგრევი პასს რო ვაკეთებ. ეგ არ არის კარგი. რომ მაგას არც ერთხელ არ გამოვიღო შედეგი და ასე რომ მოვიტანოთ. ეს უკვე მომეწონს. ეს კარგია. და? ვაი! ახლა გამეტანა და ერთს უკვე ვასრულებდი და ერთ გოლს ვიტანდი. ერთი ფეხბურთელი და ისე გვქნებოდა აი რაღაც სასწაული. და კას უნდა წავართვათ. ვინკს ბი ბი მიდი ბი მიდი ბი შეჭამი. მაუდიდი ხუღა ჯანდაბა შეჭამი. მიდი ჩარლზ, მიდი ჩარლზ. ბიჭო ძალიან დროს იყვანს და ნერვები მეშლება რა. კარგი რა აქვთ ხო ის. წაიღე, წაიღე. მიდი, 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 მიდი. აქ ასე. შენი. მალე ბი ხარ თუ ბრე ხარ თუ ვიღაც შტერი ხარ, მალე წაართვე. აი ისევ წავაგეთ. 200 ცდა უნდა მქონდეს ძმა. ბიჭო, იქნება ერთი გოლი გავიტანო. რა ქონდა იწვევს ერთ გოლს თუ გაიტან, მაშინ უკვე გამარჯვებული ხარ, ოღონდ ამ ფეხბურთელითო. მაშინ უკვე გამარჯვებული ხარო. რა, ყველაზე მაგარი ხარო. ისეთი რომ და მალეთ, მალეთ. რეფ, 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 კარგია. ყვითელი მაინც ხომ მივაღებინე. ყვითელი. ვინც უნდა დარყას, ის დარყავს. ვისი გოლიც მჭირდება, ის დარყავს. ბრე ყოფილა ეს ბი კი არა. სადაა, სადაა, ჩარლზი, მიდი რა ჩარლზ. ჩარლზი გამოექანა, წაარტყა საშინლად. ჩარლზი, ასე მოდი. ჩარლზი არა. წავიდა. ერთი გოლი მაინც. პრესტიჟის გოლი, პრესტიჟის გოლი. კიდევ ჯარიმა, კიდევ ყვითელი. კიდევ გავაყვითლეთ. მიდი. მაქვს ასეთი გოლები გატანილი. და შენ მაინც და გამოვიტანე და გამოვიდა. და ერთი გოლი გავიტანეთ. ვიღაცა როსა სტრაიკერმა მიყო. გოლ, ბიჭო, ერთი გოლი გავიტანე, იმით ვინც არ მჭირდებოდა, მაგრამ მოვიგე, მე ეხლა ვთვლი რომ მოვიგე მაგას. ისეთი ასე გამომივიდა, რომ ვთვლი რომ მოვიგე. რა გოლს რო გავიტან სასწაულია. შენ გადი. აბა. იგი მოდი ამას ვიზამ. და აბა წავიდა და აბა წავიდა. როგორც თავიდან დავიწყე? როგორც წინათ დავიწყე, კარგია. ესეც გადის, ესეც გავა. არა, ესეც კარგია. მიდი აზაზ, აზაზ, შენი იმედი მაქვს, მიდი აზაზ. აღარ მაქვს. დროს იყვანე, ეგრევე. მე ბურთი მოვიგე. ფუშ! ხმარზე არ ვერ გაცეცა, არ თვე. მშვიდად წყნარად. რა მშვიდად წყნარად ბალე აიღებდი პასიას შენც. ფუშ. მიდი. დონგ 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 თუ ვიღაც ჩანდა ვაღაც არ თვი ბიჭო თუ კაცი ხარ წართვი. კაცი ყოფილხარ. რიკარდოს უნდა წავართვო, კარგია, წავართვი რა სკიპს. აუ ძმამრეები აქ ეხა გამიტანს მეოთხე ისას. და გამიმენა სად დაარტყა. ეგრევე რა არ მაინტერესებს. მიდი ჩარლზ რა. აზა შენ 800 მეტი არავის არ გქონდეთ. თუ ასეთ სიმარტიეში იქნება. რანაირად ბიჭო, მოდი აქ და მოდი ბიჭო აქ და ჰოპას ჰოპ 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 ჩარლზ დაუნს აქ აზაზი აქ ბიჭო აუ საქმე ამოქაჩვაზეა და აქ რომ გამეტანა. აუ რა კაი იქნებოდა ეხლა აქ გამიტანე. მიდი. რიკარდოს უნდა წავართვო. ოპა! აზაზ წაიღე წაიღე წაიღე. ჩადიოდა და ამოვიდა მე. და წავართვი, წავართვი. დაუნსი, ჩარლზი, აზაზი. აუ დამიჯდა. ტელეფონი ჯდება. ნულისკენ მიდის. მაგრამ მე არ ვჯდები და მე არ მივდივარ. მე შენ დავჯიჯი. კარგი არა უშავს უგორევა. ერთმანეთს არაფერი. ასე მორჩა. ბოლოც და ბოლო და უკანასკნელი. ბოლო და უკანასკნელი. ეხლა სულ სხვანაირად მოვდივარ. ეგრევე აზაზზე. ეს ამოსვლა ბევრად კარგია. ასე ამოსვლა ბევრად კარგია. ბევრად კარგად ამოვედი და ამოვედი და რა ცოტა დამაკლდა და ფუშ შენიაო. მიდი. როგორ წართვი დაკას? დაკას წართვი. აუ. მიდი ბრი, მიდი ბრი. და მავდიდი, მავდიდი. არა, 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 არა. მიდი გამოიტანე. ოპა, წართვი, კარგია. მიდი ჩარლზ, შენია ჩარლზ. ერთი გყავს, მარტო ერთი. დაგეწივნე შენ რო ირბინე. ამოვარტყე მალე, ამოვარტყე. დაუში ჩარლზი. სკიპარა, სკიპარა და უნდა დაგსკიპო, უყურე დაგსკიპე. სკიპი. უნდა დავიჭირე სკიპს და ამოაგდო სკიპი, ბურთს დაკარგავს, რადგან ის დაისკიპა სპიკი, როცა ისკიპება, ის ბურთს კარგავს და ჩარლზი, და ჩარლზი, და ჩარლზი, და ჩარლზი, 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 აბა რა. დღეს კარგად უფრო მაგრად მოწონს. შეუცვალე ადგილები წავიდა ერთი გოლით და 3-2. მიდი წართვი, წართვი. ბოლომდე ვან ბანკზე ბიჭებო, ვან ბანკზე და არაფერი, არაფერი, არაფერი. აუ ძალიან იყვანს ძმა. აი უკვე ძალიან დროს იყვანს და ტვინს ჭამს, მაგრამ მე ძმაკაც ადგილზე ვარ. და აქ არა წართვი, წართვი. ასე. აქაც, აქაც დაუბრუნა. აქ დარტყმა. ჩარლზის დუბლი. ჩარლზის დუბლი ძმა. ჩარლზ, აი უყურე უკვე აი. რომ იცი, აი რომ იცი რომ აღარაფერი აღარა არა და აქ და მაინც ტასს ვუკრავ რა. და რო გიხარია. ეგა ძალიან კაი რაღაცა რა. ანუ შენი მეტოქე რომ აგებს და შენ გოლი გავა და შენ ტასს უკრავ.. 11. ჰოპა, უფასო თოვლიდან მოდით ბიჭო. ამოგტენი ძმა. ნუ მაინც გოლი და ამის ასისტი დეკ პასი. ამის ასისტი ძალიან კარგი, მოდით ახლა. იყო შესვლა. ასე ვეთქი. ახლა მოდით. ახლა უყურეთ მეორე რა კარგი თამაში გამოვიდეს. ასე ყოფილიყო რა იქ ახლა უყურე. ნიჩას უშუალოდ ამოვტენით. დამორჩა. ამის სხვა ასისტი მინდა ძმა. მნიშვნელობა ხო არ აქვს ვიზე მივიწერ, ხო და უკვე მივიწერ. ვიმე ძმა მარიო პავალიჩ. მარიო პავალიჩი. ადგილზეა მარიო პავალი. მარიო პავალი ჩი ჩი მარიო პავალიჩი. ჩი არის შუა არ ვიცი რა მაინც მარიო პავალიჩი. მარიო მარი მარიო მარი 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 მარიო მარი მარიო მარი და ორით თუ ო პენალი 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 მიდი ლუქმენ. ეხლა პენალს რომ ლუქმენი არ ყოდეს. გამოგვჭირდებოდი. და ლუქმენი და ანგარიში 2-1-ია ჩვენი გამარჯვების დღეა დღეს. ძალიან ის მომცემს ასე იზი მატჩი. რა სჭირდა დახმარება? მოვედი. რა 63-1 საგებ და საშინელი გუნდი ხარ, ვერ დაგეხმარები ბოდიში. ნუ ის მაინც ვამბობ. რა როცა ეხლა 1-0-ს აგებ და შედარებით კარგი გუნდი ხარ, თან მეტოქეზე კარგი გუნდი ხარ და მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე კარგი გუნდი ხარ, მაგრამ თუ გინდა არ იყო, უბრალოდ გუნდი იყო და აგებდი 1-0-ს, უცბად რა და მოგვარებული იქნება ყველაფერი, ხო. რისასაც მოგდე 61 ბიჭო. 550. რაც უნდა ამომიღო იმედან, აქ რაც უნდა ამეღო უკვე. მაგის ნახევარზე მეტი ავიღე. რაღაც ცოტა წავედით. 1 2 1 2 1 2 წავიდა, წავიდა, წავიდა 1 2 1 2. ბიჭები ვიტანთ გოლს არ ვუშვებთ პირიქით ჩვენ არ ვუშვებთ პირიქით ჩვენ ვიტანთ ჩვენ ყველაფერს ვიტანთ ჩვენ არაფერს არ ვუშვებთ. მას რეპი მოვიგონე. რეპი რა უბრალოდ სიმღერა. ჩვენ ყველაფერს ვიტანთ ჩვენ არაფერს, ანუ კი არ მოვიგონე, უბრალოდ მღერი ვარ. ჩვენ არაფერს ჩვენ ყველაფერს ვიტანთ და არაფერს არ ვუშვებთ ჩვენ ყველაფერს ვიტანთ და ვიტანთ და ვიტანთ ჩვენ ყველაფერს ვიტანთ ვიტანთ და ვიტანთ არაფერს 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 არ ვუშვებთ. თუ გინდა ქაღალდის ბურთი იყოს თუ გინდა უბრალოდ ადამიანი თუ გინდა უბრალოდ კედელი კარში მაინც არ ვუშვებთ არა არა არ ვუშვებთ. დონა რომ მაინც კედელია კარის. ჩვენი გრიზმანი და ისაკი ხო სტრაიკერები არიან, ისინი რაღაცას აკეთებენ, კითხვა არ უნდა დავუსვათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ გოლს იტანენ ნიკო უილიამზე და ეზეზე ხომ ლაპარაკი აღარ არის, მომენტებს ისინი ქმნიან, ფლანგები ძალიან კარგია, დაცვაზე ხომ საერთოდ თუ დაცვაა დაცვა, თუ არა და ისევ ჩვენი დაცვა დაცვა, ჩვენი დაცვა ყველაზე მაგარი დაცვაა. აი როგორ უნდა გააბრიყვო მეტოქე, აი როგორ უნდა გაუტანო მეტოქეს გოლი, უნდა იცოდე თამაში და გოლის გატანა, თუ არა და მოვა ესე და ასე გაგაბრიყვებს და ასე გაგიტანს გოლს. გოლს, გოლს, გოლს. ახლა ბურთს წაგართმევენ. აი ამას გიზავენ, მარტივად მოგატყუებენ, ბურთს წაიღებენ და წაიღებენ, ჩააწოდებენ და ანგარიშს 2-0-ს გახდიან. თავზე,। თავით, თავზე კარგად უნდა ითამაშო, თავით კარგად უნდა ითამაშო, ჩაწოდებაც უნდა იცოდე. მაგრამ თუ არ იცი, მაშინ უნდა მოატყუო და უბრალოდ პასი, მაგრამ უნდა დაფარო, დაფარო ყველა. დაფით უნდა დაფარო? არა უნდა დაფარო, რითი უნდა დაფარო? ყველაფრით უნდა დაფარო. დაფარო, ყველაფრით უნდა დაფარო, შენი ტანით უნდა დაფარო. უნდა ითამაშო ისე, როგორც არასდროს. უნდა იმაწეო ისე, როგორც არასდროს. უნდა დარღა ისე, როგორც არასდროს. უნდა გაიტანო გოლი ისე, როგორც არასდროს. დან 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 დან. ასე ესე იყოს. გადაიართა მან. აი ამას ეს მე გავაკეთებ. და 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 ნუ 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 დან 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 დან. აბა, როგორ მოგწონთ ბიჭო ჩვენი სტატისტიკა, როგორ მოგწონთ ბიჭო ჩვენი თამაში, ხო მეგობრებო? რეპი რადგანაც არის, ამიტომ არ გამოვტოვე ის რეკლამები. აბა, როგორ მოგწონთ ეს ყველაფერი, ჩვენი დაღლა, ჩვენი ჩაწოდებები, ეს რეპიც როგორ მოგწონთ, აბა გაიგეთ. აბა მოისმინეთ რეპი და მერე ილაპარაკეთ. აბა ილაპარაკეთ, ბევრი ილაპარაკეთ. აბა მოდი ბიჭო, მოდი, ადგილზე დაილაპარაკე კიჭო, შენ პატარა ლიჭო მოდი აბა ილაპარაკე, თუ ლაპარაკობ, ილაპარაკე. თუ ლაპარაკობ, როგორც წესს ვერ ლაპარაკობ და ამიტომ არ ლაპარაკობ, ვერ და არა არ, უბრალოდ ვერ ლაპარაკობ. უბრალოდ არაფერი არ შეგიძლია, უბრალოდ ორი წლის ბავშვი ხარ და ყველაფრის გეშინია. ვიღაცას ეუბნები ნუბი ხარ და არ მინდა შენთან ჩხუბიო. თუ კამათი მან ჩხუბი მოგივა. არ მინდა. ან უბრალოდ მაგალითად დანიშნულია ჩხუბი და ეუბნები ვინმეს არ მინდა ნუბთან ჩხუბიო. უნდა დაიმახსოვრო რომ ის ნუბი არ არის. უნდა დაიმახსოვრო რომ ის ნუბი არ არის. ვინმე თუ ასე გეტყვის, ანუ პირიქით შენ გეშინია მისი. შენ გეშინია მისი. გეშინია მისი. შენ გეშინია მისი. აბა ვისი უნდა გეშინოდეს ბიჭო? ვისი უნდა გეშინოდეს? არა ვის, როგორ არა იმის, ვიზეც ამბობ ნუბია და არ მინდა თამაშიო. ნუბი არის სუსტი, ანუ სუსტი არისო. და ჩემი აზრით სუსტი არავინ არ არის. მერე რომ ვინც შეეძიმ რომ მაგას და გაგიხიოს თავ პირი. მერე რა სიტყვით გამოგონე, ჰა? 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 რა სიტყვით? ოღონდ არ ვამბობ იმაზე ნაღდა ამბავზე, რომ ამას არ ვამბობ, მაგალითად ეხლა, მაგალითად შენ ზუსტად ასეთი ამბავი მოგივიდა, მაგ ამბავზე არ ვამბობ. ყველაფერს ზოგადად ვამბობ, მაგრამ ეს ლაპარაკი არ არის, ეს მაგარი რეპია, ამიტომ უნდა იცოდე ყველაფერი, უნდა იცოდე თამაში. აი მაგალითად ტომეტი გვექნებოდა, თქვენთან არ გვინდა თამაშიო. ან ტუენტი რომ ეთქვა, თქვენთან არ გვინდა თამაშიო, თქვენ ისევ და ნუბები ხართ, ორ წამში მოგიგებთო, ორ წამში გაგაბრიყვებთო. ეს არ უნდა ითქვას, რადგან აი ვინ დარჩე გაბრიყვებული, ვინ წააგო ეს მატჩი, ვინ წააგო ეს მატჩი. გვეტყოდნენ, წააგებდნენ, არ გვეტყოდნენ, მაინც წააგებდნენ. რადგან არ უთქვია და წააგეს და ვიცი რა თქმა წააგებდნენ. უკვე 1150 მოგება. ხო, ისევ დავბრუნდი. სხვაგან არ წავალ. მარტივად. და ესეც შესრულებულია. 626. მალე იქნება ყველა 26. უკვე 2026-ია გამარჯვების დღეა. ყველასთვის, თითქმის ყველასთვის. დღეს რეალის თამაშია და რაღაცა უნდა გითხრათ, თუ კი ეს ჩაწერით შედი და ჩაწერეთ. აი ეს ჩაწერით ლა ლიგის ცხრილი ლა ლიგის ცხრილი. შემდგომ ჩატჯიპიტი ამოგივიდებს ლა ლიგის ცხრილს. ვთამაშებით 20-20 მოგება 16-15 ფრე 1-3 წაგება 3-2 გოლები 32 26 ქულები 59 48 ბარსა დაერხა. რადგან რეალი დღეს გადავა პირველზე, საიდან მოვიტანე დღეს რა, უკვე ხვალ, მაგრამ მაინც დღეს გამოდის, რადგან 12-ზე თამაშია. აი საიდან მოვიტანე შედი Google-ში. ჩვენ ფეხბურთის მოყვარული ხარ და აქ ხვალ წერია, მაგრამ ეს გამოდის დღეს რადგან ეს უკვე გამოცდილი მაქვს. მოდი ახლა აი ეს წავიკითხოთ. რაულ ასენსიო კანტერანო, რომელმაც საკუთარი თავი იპოვა. კარგი, ეს ძალიან ბევრია. აჰა, ეს არის კარგი, მოდი ეს ჯობია რაღაცა სხვა ვიპოვოთ. იმიტომ რომ ძალიან ბევრია კი არა, აი აქ სოქერ მენეჯერი ხო? კარგი, არ მინდა. რა თუ არის საბოლოო აჰა. ბარსა ატლეტიკო 4-0. კარგია, ბრავო, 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 ბრავო. ასე უნდა ითამაშო, ასე უნდა იცოდე თამაში. მით უმეტეს როგორიო ბარსა წინააღმდეგ ხო? მოვცეთ მოდი რიფს. უი. ცოტა დავაღარებ ტელეფონი, მაგრამ არ უშავს. თითქმის ყველაფერში ბარსამ წითელი ბარათი ქონდა ბარსას. წითელი ბარათი. მაგრამ თუ წითელი გვაქვს, მაინც 4-0 არ უნდა წააგო. ავტოგოლი ერიკ გარსიამ გაიტანა. ანტონიო გრიზმანმა მეტაწყვეტეზე, ლუქმენმა ადემოლა ლუქმენმა. აჰა, კარგი. ლუქმენმა გაიტანა 33-ზე და ალვარეზმა გაიტანა 85 + 2-ზე. ეს არის გასაოცარი შედეგი ბარსელონას წინააღმდეგ. ამ თანდათან ერიკ გარსია იყო, რადგან ავტოგოლი გაიტანა და აქ წერია, რომ 85 წუთზე მიიღო წითელი. ძალიან კარგი. დღე ვარ ფინალია არა. არა მეთქი არა და ესპანეთის საფეხბურთო თასი. ორი აბა. ეს ხომ არაა დღეს? ეს ა ნ ესპანეთის საფეხბურთო თასი. ჩავწეროთ აბა. მიმდინარეობს. ესპანეთის საფეხბურთო კოპა დელ რეი. კოპა დელ რეი, ანუ როგორც ქართულად არის სამეფო თასი კი. საშინაო თასი, რომელიც ტარდება ყოველწლიურად. ეს ტურნირი დაგროვილია 1903 წლიდან და წარმოადგენს ლა ლიგასთან ერთად ქვეყნის ყველაზე პრესტიჟულ გუნდურ ნახევარფინალები. აბა ვნახოთ რას აწერს. ნები თამაშობენ. ვნახოთ. იძებნება.. ატლეტიკო მადრიდი FC ბარსელონა ეს წყვილი უკვე 3 მარტს ბილბაო რეალ ატლეტიკო ბილბაო რეალ სოსიედადი ატლეტიკო ბილბაო რეალ სოსიედადი. ხო, გამართნდა რეალი ხო გამოვარდა აპას და ლიგაზე რეალი პირველია. ძალიან კარგი მეგობრებო. ორ წამი. ორი წამი. ამას მიწევ? რეა ამას ვერ შეჭამ მამაებს ტალე. რა იქნა აქ მეორეც იყო. სი ე რო უყავი და მეგობრებო, ორი წამი მეგობრებო გრძელდება და რეალი სოსიე. მოდი რომ დის აა რეალი სოსიედადი. კოპა დელ რეი რეალი რეალ სოსიედადი თავისუფლად. ყველა რა რატო თქვა მე ისე დღესა ჩემთვის. აჰა დრო ჰა. ნუ საქართველოში გავირამაზე. ლოშ აჰა, საცია? ოპა. ოპა, ეს ბერნაბეუზეა. ძალიან კარგი. ჰალა მადრიდი მეგობრებო. უკვე ყველაფერი გავიგეთ და ამიტომ ბაი ბაი. მეგობრებო, კარგად თუ მოგვეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ და გამოიჯერეთ ეს არხი და რა თქმა უნდა არ დაგაუზნეთ ზარის ღლაკის გააქტიურება. ბაი ბაი.